ცი დამოკიდებულება დღევანდელი ხელისუფლების მიმართ საქართველოში არის ძალიან სუბიექტური, იმიტომ რომ ის არის ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერი ევროპაში, ის არის სახალხო პარტიის ვიცე-პრეზიდენტი და ბუნებრივია მას აქვს სოლიდარობა ნაციონალური მოძრაობის მიმართ და ეს გამოხატავს ყოველ ნაბიჯზე. მე ღმრთ ვარ დარწმუნებული, რომ მათ კიდევ დაჭირდება დრო რომ დარწმუნდნენ იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობა, როგორც პარტია, ხლა რა რებრენდი კიდეც არ უნდა იყოს დაკავებული, ძალიან გაუჭირდება, რომ გაცოცხლდეს ამ ქვეყანაში, მაგრამ რა თქმა უნდა, მათ უჭირთ, იმიტომ რომ მათივე შვილობილი პარტიები, როდესაც აგებენ არჩევნებს, რაღაცა გარკვეულწილად განცდები და სენტიმენტები არსებობს. სწორედ ამაზეა ეს დამოკიდებული.